დღეს ეროვნული ვალუტის ღირებულების ახალი კურსი დაადგინა ლარის ღირებულება, ასეთი დაბალი მისი შექმნის დღიდან არ ყოფილა. გაუფასურების მიზეზებზე, ხელისუფლების ნაბიჯებზე, ამ პროცესის გავლენაზე ბიზნესსა და სამომხმარებლო ბაზარზე სტუდიაში ვიწყებთ დებატებს. წარმოგიდგენთ ჩემს სტუმრებს. ნოდარ ებანოიძე, პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე, ზურაბ ჭიაბერაშვილი, ნაციონალური მოძრაობის სამოქალაქო საზოგადოებასთან ურთიერთობის მდივანი, ექსპერტები ეკონომიკის საკითხებში, გიგა ბედინეიშვილი და მიხეილ დონდუა. დიდი მადლობა ბატონებო გადაცემაში სტუმრობისთვის. დღეს მთელი დღე მედიაში ეს საკითხი განიხილებოდა და უკვე დღის ბოლოს დავოსში პრემიერ-მინისტრმა გააკეთა განცხადება ეროვნული ვალუტის გაუფასურებასთან დაკავშირებით. მე მინდა რომ მოვისმინოთ მისი სიტყვები და შემდეგ უკვე ამ თემაზე დავიწყოთ დისკუსია. ეს არის კორექტირება ლარის კურსის იმ დევალვაციასთან მიმართებაში, რომელიც გასულ დღეებში მოხდა ჩვენს მეზობელ ქვეყნებში. აქ არაფერი საგანგაშო ნამდვილად არ არის და ჩვენ ნამდვილად გვაქვს ყველა მიზეზი იმისათვის, რომ ოპტიმისტურად ვიყოთ განწყობილი. საქართველოში წელს იქნება საკმაოდ კარგი ეკონომიკური ზრდა და ჩვენ ვერანაირ საფუძველს იმისა, რომ რაიმე ასე ვთქვათ ნეგატიურს ხედავდეთ ამაში საშუალო და გრძელვადიან პერსპექტივაში ვერ ვხედავთ. არაფერი საგანგაშო არ არის, ჩვენ გვაქვს საფუძველი ვიყოთ განწყობილი ოპტიმისტურად და ვერ ვხედავთ რაიმე ნეგატიურს. ბატონ ზურა, თქვენგან დავიწყოთ, თქვენ უპასუხეთ და შემდეგ ბატონ ნოდარი. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. იმის მიუხედავად, რომ წარუმატებელი მთავრობის წარუმატებელი ეკონომიკის მინისტრი იყო ბატონ კვირიკაშვილს, ერთი დადებითი ის ჰქონდა, რომ პრობლემას აღიარებდა და ის, როდესაც ჯერ კიდევ ეკონომიკის მინისტრი იყო, შაშან მარტში ლაპარაკობდა იმაზე, რომ კი, ეს სერიოზული გამოწვევაა და ამას უნდა უპასუხოთ. სხვა საკითხია, რომ მან გეგმა ვერ წარმოადგინა, ან რაც წარმოადგინა, რეალურად არაფერი არ განხორციელდა და ისევ ამ მდგომარეობაში ვართ. მაგრამ როგორც ჩანს, პრემიერ-მინისტრის თანამდებობა რაღაც საოცარ გარდატეხას იწვევს ამ ადამიანებში, იმიტომ რომ დღეს უკვე ის დაუბრუნდა ღარიბაშვილის პოზიციას და პრაქტიკულად ამბობს, რომ პრობლემა არ არსებობს, რომ არაფერი საგანგაშო არ ხდება და ეს პრობლემის არაღიარება არის ყველაზე მეტად საგანგაშო მთავრობის მხრიდან, იმიტომ რომ ეს მოქალაქეები ათასობით მაყურებელი უყურებს ახლა ამ გადაცემასაც, სხვა ტელე არხებს და ელოდება მთავრობისგან რაიმე კონკრეტულს, რა გვეშველება. ეს ზოგადი ფრაზები, რომ იცით რა, ყველაფერი კარგად იქნება, უკვე საკმარისი არ არის, იმიტომ რომ ხედავთ, რომ მეოთხე წელია უკან. ბატონო, არაღიარებს, არაღიარებს მთავრობა პრობლემას? რამოდენიმე დღის წინ ბატონმა პრემიერმა გააკეთა, ვთქვათ, განცხადებები იმ ესე მომავალ გადასადგმელ ნაბიჯებთან დაკავშირებით, რომელიც მოიცავდა ოთხ ძირითად მიმართულებას. ერთი იყო პრობლემები ეკონომიკაში და ეკონომიკური ზრდის, მათ შორის საგადასახადო კოდექსის ცვლილებები, იყო ბიზნესებთან ურთიერთობა, იყო რეგიონის პრობლემები და იყო განათლების პრობლემები. არ ვიცი ახლა ქვეყნის ანუ პრობლემები ამ მიმართულებით ნიშნავს იმას, რომ სერიოზული ნაბიჯებია გადადგმული ამ მიმართულებით. ანუ პრობლემები რო არ იყოს, პრობლემებს ვარ ხედავდე ძირითად მიმართულებაზე, ხო არ გაკეთებოდა ასეთი განცხადება? რა თქმა უნდა, პრობლემა არის. რა თქმა უნდა, თქვათ, ახლა ოპოზიციონერის ფუნქციიდან და პოზიციიდან იოლია თქვა, რა თქმა უნდა, ჩვენ გვისმენს მინიმუმ დაახლოებით 900,000 ადამიანი, ჩვენ დავამატოთ თქვათ მათ რიცხვში 10 ოჯახის წევრები, რომელთათვისაც ნებისმიერი ასეთი ცვლილება არის საკმაოდ სერიოზული შფოთვა. მე დღეს ჩვენ ვისაუბროთ არსობრივად, რამ გამოიწვია და ის ფაქტორებმა რამ გამოიწვია ამ ბოლო პერიოდის, ამ ბოლო დღეების, იანვრისთვის თქვათ მიმდინარე მოვლენები, თორემ ასე კიდევ ჩვენ ასაკვირველია, აქ არის გარკვეული თქვათ შფოთვის ელემენტები, შოკის ელემენტები, გარკვეული მოლოდინები, უარყოფითი მოლოდინები, რაც გარკვეულ გავლენას ეს რა თქმა უნდა არ არის ძირითადი მომენტი. ამიტომ საერთოდ 2016 წელს მსოფლიო ბაზარზე შეინიშნება დოლარის კურსის გამყარება, ამაზე ხო არავინ არ გამოთვლის, მე მგონი, მე რაც ვნახე თქვათ ჩვენი ოპონენტებიდან პუბლიკაციებს ვნახე, აქ თქვათ მსგავს ამას ამბობენ და ასევე შეიცვალა ჩვენი მეზობელი ქვეყნის ვალუტებიც. ახლა რომ გადავავლო სტატისტიკას, ახლა თუ საინტერესო იქნება, მე თქვათ არ ვლაპარაკობ იმაზე, რომ ახლა რუსული რუბლი სტატისტიკაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ. პრინციპში მიზეზებზე არ კამათობენ არც ანალიტიკოსები, ყველა თანხდება, მაგრამ საკამათო არის თუ რა შეუძლია მთავრობას გააკეთოს იმისთვის, რომ ეს პროცესები შეანელოს. ბატონ გიგასთან მინდა გადავიდე სიტყვა. დღეს თამაზ მეჭიაურს ჰქონდა ასეთი განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ერთ-ერთი გამომწვევი მიზეზი დაუშვათ ლარის გაუფასურების ასევე არის პანიკა მოსახლეობაში და ის ამბობს, რომ მთავრობა ყოველდღიურად
მუშაობს იმისთვის, რომ პროცესები შეანელოს და რომ არა მთავრობის მუშაობა და უშოთ კიდე უფრო მძიმე ვითარება იქნებოდა, ფინანსური ვითარება იქნებოდა ქვეყანაშიო. თქვენ რამდენად ხედავთ ცხადად იმ ნაბიჯებს, რომელსაც მთავრობა დგამს სიტუაციის დასარეგულირებლად? Just to doubt on panic, it's very head of panicas. May I must work with the rogue, half sucks, sorry, rational reaction. Im stimulus and also head of San Economic Passu Hobbs, the economic case, Motamashe Passu Hobben, absolute rational road in situations. Romanizari, Quakanish, Quakanis Garrett, as Aravina work of Garrett Factor Abyss, Arcebo, Scholar Rache, Heba. Taurubas, Rashule Gaketos, Taurubas, Rashule Gaketos, Megonesque, Talem Budger, Itqua, Zita, Taurubis, Opponentebis, Hridan, Metz Berger Mitcoms, who could Sherbet Kosotavical, take your Cameo Rabbit, Magram Siamon Rabbit, Kidever Tol with Guro, Ratsun the Gaketes, Pirueli, Rogers Badno Zuram, Magnishna, Taurero, Kavat Snobirot, Crisis. Წვავე ფორმა რომელშიც ვართ ჩვენ კრიზისში, ჩვენ თუ ვიძახებთ რომ არ ვართ კრიზისში, ვერასდროს ვერ მიხედავთ კრიზისს, ამიტომ ჯერ უნდა ვთქვათ რომ კრიზისში ვართ. Მეორე, უნდა მოვახდინოთ მაქსიმალური დერეგულაცია ეკონომიკაში და არა პირიქით რეგულაციის უფრო გაზრდა და ტვირთად დაწოლა ეკონომიკაზე. Უნდა მოვახდინოთ გადასახადების შემცირება და უნდა მოვახდინოთ ინვესტიციებისათვის სერიოზული ძალისხმევა უნდა გამოვიჩინოთ იმისთვის, რომ გამომჯობესოთ სამინისტროს კლიმატი, იმისთვის, რომ უკეთესი ციფრები ჰქონდეს გარდან შემოსული ინვესტიციების თვალსაზრისით. Ეს რა თქმა უნდა, ეს არის უფრო ეკონომიკური მენიუ, რომელიც აუცილებლად უნდა გაკეთდეს. Არის სხვა ფუნდამენტური პრობლემები პოლიტიკური, რა თქმა უნდა, რომელიც სინამდვილეში ამ სამინისტროს კლიმატის გაუმჯობესებას ხელს უშლის, მაგრამ თუ აი კონკრეტულად ვიწროთ ეკონომიკურად შევხედავთ ამას, მე შემიძლია ბევრი რამე ვთქვა, რაც უნდა გააკეთოს მთავრობა, მაგრამ მე მგონი კითხვა სხვანაირად დავსვათ. Ჩვენ ცოტა ვლაპარაკობთ გარე ფაქტორებზე და კი ბატონო, ყველა აღიარებს, რომ გარე ფაქტორები ნეგატიურად არის დაწყობილი, რომ იტყვიან, მაგრამ შიდა ფაქტორებზე რომ ვილაპარაკოთ, რა უნდა გააკეთოს მთავრობამ, ამდენ ხანი ვლაპარაკოთ. Მე ესე დავსვათ კითხვას, რა გააკეთა მთავრობამ, რაც არის ეკონომიკისთვის დადებითი? Რა არის ინიციატივები, რომელიც მე მაგალითად ცდილობ რომ გავიხსენო და ვერ ვიხსენებ, მახსენდება ძალიან ბევრი. მისაღებია თქვენი კითხვა სრულიად ჩვენი დისკუსიისთვის და ბატონ მიხელს შემოვიყვან ახლა სტუდიაში. Რამე გააკეთა თუ არა მთავრობამ იმისთვის, რომ არ მიგვეღო ის შედეგი, რომელიც გვაქვს გისმენთ? Უსმენდით იმედია ბატონ გიგას, დიახ. მე მინდა ვთქვა იმაზე, რა უნდა გაკეთდეს და რა არ გაკეთებულა, თუმცა ვიტყვი რა გაკეთდა მიმართულებით, მნიშვნელოვანი რაც გაკეთდა ევროპასთან ასოცირების შეთანხმების შემდგომ, მთელი კანონმდებლობების მიღება და შემხვედრი ნაბიჯების გადადგმა, ყველა რეგულაცია, ყველა ნორმა, ყველაფერი რაც კი გაკეთდა მიმართულებით ევროკავშირის ყველა კომისრის მიერ არის დადებითად შეფასებული. ასე რომ თუ ისინი ხედავენ რომ ეს სწორია, ასოცირების შეთანხმებასთან შესადარია, კარგია, ვიზა ლიბერალიზაციასთან თანხმედრია, თუ ყველა კომისარი ევროკავშირის ყველა კომისარი ამაზე თანხმდება და ერთი კრიტიკული შეინიშნოს კი არ აქვს ამმართულებით, ბუნებრივია მეც სხვას არაფერს არ დავამატებ, მათ კომპეტენციას არ დავიწუნებ, ისინი კომპეტენტურები არიან და სწორი მიმართულებით გაკეთდა თუ გაკეთდა ამმართულებით რამ. მე იმასაც შეგახსენებთ, რომ მარტო 2013 წელს ევრო ბაზრები ხო ჩვენ მნიშვნელოვანია ბაზრების დივერსიფიცირება და ევროკავშირის ბაზარზე ადგილის დამკვიდრება, თუ გინდა საერთოდ ფინანსური სტაბილურობას და განვითარებას. ხომ ასეა? მარტო 2013 წელს 73% გაიზარდა ექსპორტი ევროკავშირის ქვეყნებში, სუფთა ექსპორტი 52%, ანუ ადგილობრივი წარმოების ექსპორტი, და ბოლო 8 თვის მონაცემებია, ბოლო წლის რომ დაჯემდა სუფთა ექსპორტისა, ანუ ადგილობრივი წარმოების 40%-იანი იყო. შედეგს ბატონ მიხელ, თქვენ ჩამოთვალეთ ის თუ რა გააკეთა მთავრობა, რა არის მთავრობა? ხო, მინდა რომ ვისაუბრო რა უნდა გააკეთოს. ხო, მე მინდა რა უნდა გააკეთოს, იმიტომ რომ ფინანსური სტაბილურობის უზრუნველყოფისათვის არ არის საკმარისი მხოლოდ ეს ნაბიჯები. Აქ მნიშვნელოვანი ძალაუფლება უჭირავს ეროვნულ ბანკს და დამისახელეთ ქვეყანას, სადაც ვალუტის კურსის დევალვაცია მოხდა მკვეთრი და პროტესტი ეროვნული ბანკის მიმართ დაარსებობდა. და ამ ქვეყნებში საზოგადოება, არასამთავრობო სექტორი ან სხვა სექტორი მნიშვნელოვანი მას არ აკრიტიკებდა. საქართველოს ძალიან საინტერესო სიტუაცია, როცა ნაკლები ყურადღება მახვილდება ამ მიმართულებაზე და მე ვიტყვი ზუსტად რა უნდა გააკეთებინა ეროვნულ ბანკს და არ გააკეთა. თუმცა იმაზე ვთანხმდებით, რომ საგარეო ფაქტორი ძალიან ძლიერად მოქმედებს ძლიერად რეგიონზე და ჩვენ არ ვართ ყველაზე უარეს გლობალურ ბანკს. ეროვნულ ბანკს რა უნდა გაეკეთებინა ეს და ეროვნულ ბანკს უნდა გაეკეთებინა რა? შეესრულებინა საველიდო ფონდის რეკომენდაციები,
შემდეგი მიმართულებით. Საავადმყოფოდ იმას მოითხოვდა ეროვნული ბანკისაგან, რომ მეტი სესხები, მეტი მხარდაჭერა ადგილობრივი წარმოების დაკრედიტებას და მეტი შეზღუდვა სამომხმარებლო სესხებს, რომ მოსახლეობა მძიმეთვისა დაადაწეს ასეთ სესხები, რომ არ გამოიწვიოს რისკები ფინანსურ სტაბილურობასთან მიმართებაში. Მას სპეციალური ანგარიშიც კი შექმნა, მოთხოვა ლიმიტირება სამომხმარებლო სესხების. Სხვადასხვა ეს რეკომენდაცია რომ შეესრულა ეროვნულ ბანკს 1 მილიარდ დოლარს დავზუგავთ, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ სამომხმარებლო სესხების უდესი ნაწილი სწორედ საიმპორტო შესყიდვებს ხმარდება და დაახლოებით 1 მილიარდ დოლარს საშუალებას მოიცავს. დეტალურად შეიძლება წავიკითხო სხვა რეკომენდაციები. მოკლედ თუ შეიძლება და დიახ, აი მაგალითად, რას ამბობს საავადმყოფო ფონდი ამასთან დაკავშირებით შემოშვედრებელი სტატისტიკა, რომელსაც ეროვნული ბანკი არ აქვეყნებს, მაგრამ საავადმყოფო ფონდს მიაწოდა, საავადმყოფო ფონდმა გამოაქვეყნა. ჯერ 2014 წლის მონაცემებით საცალო სესხის ანუ ამღები მოსახლეობის 60%-ზე მეტი 40-60% შემოსავლის 40%-ზე მეტი ხდის ვალის მომსახურებისათვის. მესამედი 50%-ზე მეტს, 20% 60%-ზე მეტს და 5% საერთოდ 100%-ზე მეტს თავის შემოსავლის ხდის ერთ და არეგულირო. ამას არ მიხედა, არ შეგვიყო. მადლობთ ბატონ მიხეილ, ბატონ ზურასთან გადავალ ამ კითხვით. გამოდის რომ მთელი პასუხისგებლობა აწევს ეროვნულ ბანკს იმ სიტუაციაზე, რაც შეიქმნა. მოდით ჩვეულებრივი ჩვენი თითოეული მოქალაქისთვის ვისი რა პასუხისგებლობა არის, ეს შეიძლება მეორე ხარისხოვანი იყოს, მთავარია რა შედეგს იღებს მოქალაქე და მოქალაქეები ხა ძალიან ძიმე მდგომარეობაში არიან და თუნდაც ის რომ თავრობამ ღარიბაშვილი იყო, კვირიკაშვილი, თავზოზე ივანიშვილი ვერ გაუწია კოორდინაცია თუნდაც ეროვნულ ბანკთან მუშაობას, ეს კიდევ უფრო ზრდის მათ პასუხისგებლობას, ხო? ამიტომ გამოსავალი უნდა ვნახოთ რაშია. ჩვენ როგორც ოპოზიციური ძალა მხოლოდ კრიტიკით არა ვართ დაკავებული. ჩვენ ჯერ კიდევ 2 წლის წინ წარვადგინეთ ანტიკრიზისული პროგრამა, როგორც კი ლარმა პირველად მისა აი ასეთ არასწორ ქართული ოცნების არასწორ ეკონომიკურ პოლიტიკას რეაქცია იმ წუთას წარვადგინეთ ეს პროგრამა და მაშინ ძალიან ბევრი პუნქტი გვეწერა, რომელსაც დღესაც ვიმეორებ და კიდევ ერთხელ გავიმეორებ. პირველ რიგში ქვეყანამ დაკარგა საინვესტიციო მიმზიდველობა, ხო? და ქვეყნის შიგნით იქნება ადგილობრივი ბიზნესის რეინვესტირება თუ გარედან შემოსული ინვესტიციები, ჩვენ თავიდან გვჭირდება ბიძგი მივცეთ, რომ ეს მიმზიდველი ქვეყანა არის და ამისათვის გადასახადების დაწევა არის ფუნდამენტურად აუცილებელი და ჩვენ დიდხანია ვსაუბრობთ მოგების გადასახადის გაუქმებაზე. პარლამენტში კანონპროექტი გვაქვს ამაზე წარდგენილი. პრემიერის ინიციატივა პრემიერმა, პრემიერი გამოეხმაურა ამას და ვიტყვი ზუსტად რომ ეს უბრალოდ გააჟღერა იდეა, მაგრამ კონკრეტული გეგმა არ გვინახავს, კონკრეტული გეგმის სახით ჩვენ ეს წარდგენილი გვაქვს პარლამენტში კანონპროექტის სახით, ისევე როგორც პარლამენტში წარვადგინეთ დეკრიმინალიზაციაზე საგადასახადო დავების შესახებ კანონპროექტი, რომელიც აი უკვე ამდენი ხანია ელოდება განხილოს და ესეც რომ მოხდეს ბიზნესი სერიოზულად ამოისუდგეს. მაგრამ მეორე ნაწილი, რაც საერთოდ კვირიკაშვილს არ უხსენებია, ნუ გასაგებია რომ რაღაც ამორჩევით, რასაც ამდენი ხანია ექსპერტებიც, ეკონომისტებიც ჩვენც ვლაპარაკობთ, ამორჩევით რაღაცები აღარ მომრა. ის რაც მან თქვა მოგების გადასახადის გაუქმება, ამას არ მოუყოლებია მეორე. თქვათ, მოგების გადასახადის გაუქმებით ბიუჯეტს დააკლდება დაახლოებით 400-დან 600 მილიონამდე, ხო? დეფიციტი გაიზარდება. აი ახლა ნახსენები იყო საავადმყოფო ფონდი. საავადმყოფო ფონდი თავრობას ეუბნება, რომ დეფიციტი შესამცირებელი გაქვს. რაც იმას ნიშნავს, რომ თავრობამ კამარი მართლა უნდა შემოიჭიროს, ხარჯები უნდა შეამციროს. კვირიკაშვილი ხარჯების შემცირებაზე არ ლაპარაკობს და მე პირდაპირ გეუბნებით, რომ თუ თავრობამ ხარჯები არ შეამცირა, კიდევ უფრო დამძიმდება მდგომარეობა, მათ შორის ლართან მდგომარეობა და კავშირები და ცუდი იქნება ის თუ ამ გაზრდილი დეფიციტის დაფარვას მთავრობა მერე ისე ვალების ახებით უპასუხებს, იმიტომ რომ ეს კიდევ უფრო დაამძიმებს ჩვენ მდგომარეობას. რას ფიქრობთ აი ამ სცენარზე, რომელიც ბატონ მაზურებმა დახატა და ასევე ლარის პასუხი ქართული ოცნების არასწორ ეკონომიკურ პოლიტიკას, ასეთია სიტუაცია? პირველი რაც უნდა ვთქვა, ცოტა უცნაურია, როცა ამბობს ბატონ ზურაბი, პრემიერმა ეს ბიზნეს წევრთან შეხვედრაზე გაახმოვანა ის განზრახულობები, რაც თქვა, თუ სხვადასხვა მიმართულებით იქნება და ბუნებრივი ამას მოყვება საგამომდებლო ინიციატივა და სწორედ აქ იქნება ეს ყველაფერი, რაზედაც აქვს საუბრობა. შეუძლებელია თქვა ინფორმაცი რა ფორმატის იყო აქ, ესე იგი წყაროებზე ყოფილიყო ლაპარაკი. ბუნებრივია, როდესაც შემოვა საგამომდებლო თქვა ინიციატივა, სადაც იქნება ეგრეთ წოდებული ეს მოდელი,
რომლის სხვადასხვა სახის სხვადასხვა ქვეყნის სხვადასხვა სახით არის. ამ შემთხვევაში ბუნებრივია ჩვენ დაგვჭირდება კომპენსაცია შემოსულობების ნაწილში, ანუ საგადასახადო ცვლილების გაკეთება. ეხლა გრაციანდები ჩემო მთავრობა, ეს იქნება ხარჯების შემცირება, ეს იქნება სხვა წყაროებიდან ვთქვათ მოზიდვა შემოსულობების, ეს უკვე არის სწორედ იმის მერე უნდა დავიწყოთ მსჯელობა, როდესაც ასეთ წეანდება შემოა. Იგივე დეკრიმინალიზაციის თემა. ეხლა უცნაურია ჯერ ერთი ნაციონალური მოძრაობა შემოიტანა თავიდანვე არა დეკრიმინალიზაცია, არამედ ამნისტია, საერთო ამნისტია შემოიტანა. ჩვენ ამ თემაზე ერთ-ერთში ჰქონდა ლაპარაკი ბატონ ზურაბთან. დეკრიმინალიზაცია არ არის იოლი თემა ზოგადად. ეს არის დამოკიდებული სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა ეკონომიკური დანაშაულისთვის, არ არის მხოლოდ იმ სრული და გამომდინარე, რომ ვინმე ციხეში იჯდეს. ეს არის შემოსავლების დამცავი მექანიზმი, რადგან მაგალითსაც მოიყვან შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოებას თუ კი დაუგროვდება დავალებები ბიუჯეტის მიმართ და მისი აქტივები და მისი საცდებო კაპიტალი ვთქვათ ვერ იქნება და ის გახდება ვალაუალი, ელემენტარულად გაკოტდება უამრავი წარმოება, აქედან გამომდინარეა სწორედ ეს მუხლი. ახლა ჩვენ გვჭირდება გონივრული ნორმა. ჩვენ გახსოვთ 25000 ლარი იყო განსაკუთრებით დიდი ოდენობა იმ დროს, თქვენ ხელისუფლებაში იყავით. ახლა ეს ზომა 100000 ლარზეა სული. ეხლა რა ფორმით იქნება, ანუ ეს იქნება შემოსულობაზე მიბმული, ანუ ჭერს გავზდით, რაღაც ფორმით უნდა იყოს, ეს ვერ იქნება მარტივი თემა. ამიტომ უნდა დაველოდოთ ბუნებრივია მთავრობის საგამომდინარო ინიციატივას და მერე ვისაუბროთ ამ თემებთან დაკავშირებით. არის ბევრი საკითხი, სხვადასხვა იგივე თქვენ გახსოვთ, რომ ორი წელია, მე მგონი წელიწად ნახევარია, ეს სტაგნაციის ღონისძიებებს გეგმანო შემოიტანეთ. მთელი ერთი წელი გელოდოთ და კომიტეტზე მორძულე თქვენ არ ხართ ჩემი კოლეგა და თქვენს თანაპარტიელებს, რომ ეს საკითხებზე ჩვენ გვემსჯელა, მზად ვიყავით სამსჯელოდ. ეხლაც შემოვიდა ბატონ ჯაფარიძისგან, რომელიც აღარ არის ახლა თქვენ პოლიტიკურ ორგანიზაციაში, ეგეც წოდებული მრავალვალუტიანი თქვა სისტემის შემოღება. ასევე ექვსითვია დღეს ახლა ერთ-ერთ ეთერში ამ ზე გირჩის ერთ-ერთი ლიდერი ამბობდა, რომ აი ჩვენც გვაქვს ექვსითვია ველოდებით. კი ბატონო, ეს პრეტენზიები სულისმის ჩვენს ეთერში წარდებიან კომიტეტებზე. მე ვარ მზად, რომ არგუმენტები მოვიტანო იმისათვის, რა ხიფათებს შეიცავს ეგრეთ წოდებული მრავალვალუტიანი თქვა სისტემა და თქვა საბჭო შექმნა და ასე შემდეგ. ამიტომ ჯობია სწორედ ამ სამუშაო რეჟიმში ჩვენ გადავინაცვლოთ ეთერებიდან კომიტეტში, გადავინაცვლოთ სესიაზე ყველა არგუმენტები, არგუმენტირებული აქციანდადება რა. ჩვენ მდგომარეობის გამოსწორება გვინდა, ჭკვიანულ წინანდებას და ნებისმიერ ადამიანს გამოვიღოთ ები მეთუმეტეს კოლეგებიდან, რა მნიშვნელობა აქვს? ბატონ გიგას გადაავალო, კითხვი თუ შეიძლება ბატონ გიგას მისცეს სიტყვას, რაც ყველაზე მეტად აინტერესებს მაყურებელს, როდის და რა ფორმით აისახება დღევანდელი კურსი, ეს ცვლილება სამომხმარებლო ბაზარზე, თუ შეგიძლიათ რომ აი ამ პროგნოზზე ვისაუბროთ. რა თქმა უნდა, ლარის დასუსტება მაშინ, როდესაც ჩვენი საოჭრო ბალანსი ისეთია, რომ მაინც იმპორტი მნიშვნელოვნად აღემატება ექსპორტს, გამოიწვევს ინფლაციას. ეხა როდის მოხდება და რა ციფრზე დადგება ინფლაცია, ამის პროგნოზირება ძალიან ძნელია, მაგრამ ფაქტია, რომ ფასები უკვე გაიზარდა, ხალხის მსხვილობის უნარი შემცირებულია, ხალხი გაღარიბებულია სამწუხაროდ. მე ველოდები, რომ როგორც ლარის სისუსტე გაგრძელდება მენდაგლები ფორმით, ისე ინფლაციის საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი გვექნება და ხალხისთვის უფრო და უფრო გაძვირდება ცხოვრება. სამწუხაროდ დადებითი პროგნოზი მე აქ არ მაქვს, მაგრამ თუ შევეთქვენებთ, რომ დაუბრუნდა იმას, რომ რა გააკეთა თქო მთავრობამ, თქო და ვერაფერი ვერ გავიგე მართალია, რა გააკეთა, რომ ერთ-ერთი ვიზა ლიბერალიზაცია გააკეთა, ეს იყო პროცესი დაწყებული წლების განმავლობაში, რომელიც დიდი მადლობა ამ მთავრობას, რომ არ გააჩერა. კი ბატონო, მაგრამ მე გეტყვით, რა გააკეთა მთავრობა, რაც არის ცუდი ეკონომიკისთვის? მე აქ მაქვს ჩამოწერილი ხა მაგალითად დაწყებული შრომის კანონმდებლობის გამკაცრება ცუდია ეკონომიკისთვის, პოლიციური გამოსახლებების გაუქმება ცუდია ეკონომიკისთვის, საბანკო ზედამხედველობაზე რასაც იყო, ეს არის ცუდი ეკონომიკისთვის, სოციალურად ორიენტირებული ბიუჯეტი, ესე დიდი სიამაყით რომ ამბობს ქართული ოცნება, ეს ცუდი ეკონომიკისთვის და ბიზნესისთვის. საყოველთაო ჯანდაცვა ისე როგორც არის ეს გაკეთებული ცუდი ეკონომიკისთვის. ვიზების შეზღუდვა გააკეთეს, მერე გააუქმეს რეცეპტები ფარმაცევტიკაში, ცუდია ბიზნესისთვის. მიწის შეზღუდვა დაიწყეს, მერე ისევ შემოაბრუნეს, ცუდია ეკონომიკისთვის. აქციონერული ხელშეკრულებები დაასუსტეს, აქციზები გაზარდეს, საპენსიო რეფორმებზე იყო ლაპარაკი იმედია, რომ არ გავა ისე როგორც კეთდება,
anti-dempingur ragat sa კანონმდებლობაზე ალბათ რაიმე პოზიტიური თუ არის თქვენ სიაში. ხო და ეს ჯერ კიდე მე არ მისულვარ ფუნდამენტურ პრობლემას, რომ ქვეყანაში გვაქვს არაფორმალური მართლობა, რომ ფაქტორად საინვესტიციო კლიმატის შეფასებისას არც ერთი ინვესტორი არ მიაქცევს არაფერს ყურადღებას იქამდე სანამ არ გასცემს პასუხს კითხვაზე. არის თუ არა თანაბარი სათამაშო სივრცე დღეს საქართველოში და დღეს საქართველოში ყავს ადამიანი, რომელიც არის მულტიმილიარდერი, რომელიც თრეანად აკონტროლებს მთავრობას. ეს არ შეიძლება არ იყოს ძლიერი შემაფერხებელი ფაქტორი ნებისმიერი უცხოელი ინვესტორისთვის, სანამ გადაწყვეტს საქართველოს შემოსვლა. საქართველოს დღეს არის კარგი ქვეყანა. მიხეილ დონდუას უნდა მიცეს საშუალება, რომ იყოს. ბატონო, ვისაც გინდათ მეც საშუალება, მაგრამ ერთ რამეს ვიტყვი, რომ დღეს საქართველოს შეიძლება იყოს საინტერესო საინვესტიციო ქვეყანა მხოლოდ ვიღას ივანიშვილის მეგობრებისთვის, კი ბატონო, მაგრამ სხვა ყველასთვის მილიონი კითხვის ნიშანი ისმება, სანამ გადაწყვეტს შემოვიდეს საქართველოში და ეს არ ამათო უცხოელ ინვესტორებს ეხებათ, ეს ეხებათ ასევე ქართულ ბიზნესმენებს, რომლებიც ხედავენ, რომ სერიოზული რისკების ქვეშ არის დღეს საინვესტიციო კლიმატი ქვეყანაში. მადლობთ, ბატონო მიხეილ. დიახ. არის თუ არა საქართველოს საინტერესო საინვესტიციო ქვეყანა? გასულ წელს, მარტო გასულ წელს, 1,758 მილიონის სუბთა პირდაპირ ინვესტიცია განხორციელდა საქართველოში, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელი 2007 წლის შემდეგ. და წელს 1 მილიარდზე მეტი განხორციელდა მხოლოდ სამ კვარტალში. მესამე კვარტალში განხორციელდა ყველაზე მაღალი ინვესტიცია, რაც პირდაპირ სუბთა ინვესტიცია, მხოლოდ 2014 წლის მესამე კვარტალში ჯობს მას და სხვა ნებისმიერ წლის ანალოგიურ პერიოდზე უკეთესია. როგორ შეიძლება საუბარი იმ სიტუაციაში, როცა 2012 წელს 900 მილიონის ფარგლებში იყო პირდაპირი უცხოური ინვესტიციის წმინდა მაჩვენებელი, 2011-ში მილიარდ ცოტა მეტი იყო, 2010-ში 800 მილიონი, შემდეგ 600 მილიონის ფარგლებში და ძალიან ცუდი ტრენდი ჰქონდა ამ მიმართულებით. და მარტო თავი რომ დავანებოთ სუბთა პირდაპირ ინვესტიციებს, საინვესტიციო ნაკადები 7 მილიარდ დოლარამდეა შემოსული ბოლო 3 წელიწადში. 7 მილიარდ დოლარი, რომელიც უფრო მეტია ვიდრე 11-ში, 12-ში, 10-ში, 9-ში ერთად აღებული. და უფრო მეტი. თუ საინვესტიციო მიმზიდველი არა ქვეყანა, როგორ შემოვიდა ეს ინვესტიციები და შემდგომ მე ევროკომისრების შემთხვევით არ ვახსენე. ევროკომისრებმა ევროასოცირებისა და რაც შეიძლება თავისუფლ ვაჭრობასთან დაკავშირებით ერთი კრიტიკული შეიძლება არ ქონდეს, როგორ ვერ დაინახეს. თუ კი საერთაშორისო ინვესტორები ატყობენ იმას, რომ საქართველოს ინვესტიცია დაბანდება არ შეიძლება, ევროპას რაღა ღმერთი გაუწყრა, თუ გასაკრიტიკებელი რატო არ აკრიტიკებს? რატო არ აკრიტიკებს სავალუტო ფონდი? რატო ამბობს სავალუტო ფონდი, რომ ბიუჯეტის დეფიციტი ნორმის ფარგლებშია? ბიუჯეტის დეფიციტი 3% მინიმუმშია მაგალითად წელს და ბოლო 3 წლის განმავლობაში და წინა პერიოდში 2011-ში, 2019-ში, 8-ში, 9%, 6%, 3.7% ძალიან მაღალი იყო. ახლა ბიუჯეტის ხარჯებს რომ ნახოთ, შევხედოთ, მიუხედავად იმისა, რომ არის რა გარკვეული მოსაზრებები ამასთან დაკავშირებით, პირდაპირ უნდა ითქვას, 125 მილიონი უფრო ნაკლები დაიხარჯა სახელმწიფო მართლობაზე ოფიციალური მონაცემებით, ამას ყველა საერთაშორისო ტრენდი დაგიდასტურებთ 2013-14 წლებში ვიდრე 11-12 წლებში და ბოლო 2015 წლის სამ კვარტალში 75 მილიონი უფრო ნაკლები იყო სახელმწიფო მართლობაზე გაწეული ხარჯი ვიდრე 2012 წლის სამ კვარტალში, როცა ნაციონალური მოძრაობა ბოლოდ მართავდა. ასე რომ ბატონ ზურაბს უნდა მივცეს საშუალება, რომ გიპასუხოთ, შენიშვნა არ არის ევროკავშირის მხრიდან, იზრდება ინვესტიციები და სხვა შეს ადმინისტრაციული ხარჯები შემცირებულია ვიდრე ნაციონალური მოძრაობის დროს. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩვენ რაც არ უნდა ბევრი ციფრი მოვიყვანოთ ახლა და ვილაპარაკოთ, რა იყო 3 წლის წინ, 1 წლის წინ, რა იყო 7 წლის წინ და ასე შემდეგ. მოქალაქე საინტერესებს ერთი რამ, რა იქნება ხვალ, ხომ არ გაგრძელდება ლარის კიდე უფრო დაცემა და რა კონკრეტული გეგმა აქვს მთავრობას, რომ ლარის შემდგომი გეგმა ვარდნა შეაჩეროს. ჩვენ ხედავთ, რომ მთავრობა პრობლემას არ აღიარებს, მთავრობას გეგმა არ აქვს. მთავრობა კვირიკაშვილმა პარლამენტში თქვა, რომ იცით რა, მე შევხვდები ოპოზიციას იმისათვის, რომ მათი ანტიკრიზისული გეგმა განვიხილოთ, მაგრამ ჯერჯერობით რაიმე ასე ვთქვათ მისგან შემოთავაზება, რომ აი ჩვენ მუდმივად ვამბობთ, ვადასტურებთ იმას, რომ გვინდა შეხვედრა, მაგრამ შეხვედრა არ შემდგარა. ჩვენ ზადავართ იმისათვის, რომ დავსხდეთ მაგიდასთან და ყველაფერი გავიაროთ და ვიქეკოთ არა იმაზე, რომ აი ეს შენი ბრალია და ეს ჩემი ბრალია, არამედ ვილაპარაკოთ იმაზე, რა უშველოთ ეკონომიკას. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, სანამ მთავრობა არ აღიარებს, არ იქნება გამოსავალი. ამის მერეც გამოსავალი ყველამ უნდა მოძებნოთ ერთად
ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული გეგმა და ეს გეგმა კიდევ ერთხელ გულისხმობს იმას, რომ გადასახადები შემცირდეს, რომ საშემოსავლო გადასახადი შემცირდეს, მოგების გადასახადი გაუქმდეს, დღგზე ვილაპარაკოთ, საგადასახადო ადმინისტრირება გამარტივდეს. ეს ერთი. მეორე მხარეს კიდე უნდა შეიკვეცოს საბიუჯეტო ხარჯები. სხვანაირად არაფერი არ გამოვა. ახლა ჩვენ თუ გადაბრალება დავიწყეთ, მოქალაქე ამისგან ვერაფერს ვერ მიიღებს. რა შეეხება უბრალოდ ბატონო დარს გამოვეხმაურები, აქ რა თქმა უნდა, როცა ის ლაპარაკობს, რომ თქვა კონკრეტულ კანონპროექტების განხილვაზე, კიდევ ერთხელ ამბობ, ჩვენ მაგალითად შარშან 2015 მარტში, როდესაც ხადურმა და კვირიკაშვილმა წარმოადგინეს მონახაზი, ამას პროგრამა არ ერქვა, რა უშველოთ ლარს, რომელიც არ განხორციელდა, ჩაფლავდა და ვართ იგივე მდგომარეობაში, ჩვენ ვესწრებოდით იმ სხდომას. თუმცა საზოგადოება ვნახეთ, რომ დავსვით კითხვები, წარუდგინეთ ჩვენი წინადადები, დრო დაიკარგა იმაში, რომ უბრალოდ არ მიიღეს და ესე ჯიბრით ცხოვრება გვაზიანებს ყველას. ბატონო ნოდარ, ვასრულებთ უკვე თქვენ შემაჯამებელი სიტყვა, აქვს თუ არა მთავრობას გეგმა? ეს არის მთავარი საკითხი. ბუნებრივია, მთავრობას გეგმა და მთავრობის გეგმის შემადგენელი ბევრი ნაწილია. პირველი ერთი ნაწილი, რაც მე მინდოდა მეთქვა, მიხეილმა თქვა, თუ ინვესტიციებზე ვილაპარაკებთ, ასევე მაგალითად ჩვენ ძალიან იოლია ხომ, როცა ერთ წელს ვადარებთ, მეორე წელს თუ ავიღებთ მაგალითად ჩვენ 10-12 წლები, შევადარებთ მთლიანი შიგაპროდუქტის დას 30%-ის და ინვესტიციების სამწლიანი ჯამი გავაკეთოთ იქით აგეთ, იმიტომ რომ 14 წელს და 15 წელს დადებული საინვესტიციო ხელშეკრულებები სწორედ 2016-2018 წლებს შეიმუშავებს. ამიტომ სწორედ ეს არის ჩვენი მთავრობის ინტენსიური მუშაობა მიმართულებით ინვესტიციების დისმიმართულებით და ასევე ერთი რამ უნდა ვთქვათ, იმ პრობლემებზე, რაც არის შიგნით, ამ პრობლემებზე ჩვენ ყველაზე მეტს საუბრობთ. თუ გადავავლებთ 2016 წლის ბიუჯეტს, რომელიც სტრუქტურულად თავის შინაარსით არის განსხვავებული, თუ მივიღებთ ხედველობაში 2015 წლის ბიუჯეტის შემცირებას და ასევე შედარებით თანაბართანაბრობას ხარჯებისას, რომელიც არც ერთ წელს არ იყო, ესენი ყველაფერია საფუძველი იმისა, რომ ჩვენ ამ მდგომარეობიდან უნდა გამოვიდეთ. ინტენსიური რაქე მუშაობა ჩინეთთან, ემბარგოს მოხსნა ირანთან, ასე ვთქვათ, ინტენსიური მუშაობა, რომ სტაბილურ ბაზრებზე გავიდეთ. ამ ხელისუფლებამ მისცა ბიზნეს საშუალება, თუნდაც არასტაბილურ ბაზარზე, ასე ვთქვათ, რუსეთზე დამოკიდებული ბაზარი, მაგრამ არ იყო ეს გზა, ხო მიიღო გარკვეული შემოსავალი ამით. ეს ხო არ ნიშნავდა იმას, რომ ვთქვათ, ჩაკეტილი იყო გზა და ის და რაცა გითქვა ევრო სტაბილურ ბაზარზე თავმართებაში, ეს და ძალიან სერიოზულია. სერიოზული გეგმებია, ჩვენ უნდა ვიყოთ ოპტიმისტურად დაწყობილი. ისო პრობლემებია, ისო სერიოზული გამოწვევა, ისო რთულ ეპოქაში ვცხოვრობთ. არ არის აუცილებელი, ქვეყანაში ბომბები ამდებოდეს, ეკონომიკა ძიმე საომარ მდგომარეობაშია. მან გაძლო იმისათვის, რომ კლავ ოპტიმისტურად ვიყოთ განწყობილი. ჩვენ ახლა წარმოდგენილი იქნება მთავრობის თქვათ პროგრამა ამ ცვლილებებთან დაკავშირებით. იქაც ვიდაოთ, იქაც ვიმსჯელოთ. ცალსახად ალბათ ძალიან ძნელი არის. ველოდებით მთავრობის პროგრამას, ეს აუცილებლად იქნება ჩვენი გადაცემის დისკუსიის თემა. მე მინდა მადლობა გადაუხადო სტუმრებს, ნოდარ ებანოიძე, პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე, ზურაბ ჭიაპერაშვილი, ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი, გიგა ბედინეიშვილი, ექსპერტი ეკონომიკის საკითხებში და მიხეილ დუნდუა იყო ასევე ანალიტიკოსი, ჩვენი სტუმარი. მაესტროს ფაქტორი ამით გემშვიდობებათ, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ.